საინტერესოა ჩემი გაკანდიდატებული კორესპონდენტის ირაკლის შედეგიც. სამწუხაროდ ცესკოს ოფიციალურ მონაცემებში არ იძებნება დამპალოს საარჩევნო ოლქის შედეგები, ამიტომ მოემზადეთ, შეიძლება თვით მაჟორიტარს ვესაუბრებით. გამარჯობა ირაკლი. თუ ბატონო ირაკლი. გამახარება ხა გადაცდი 50%. 51-ს. კაი ხლა არ მითხრა ხმების 100% მე მივიღებო. აი ეგ მაკლია კიდე სრული ბედნიერებისთვის რა. 85 ავიღე. ფშო რა მაგარია, მე გილოცავ კი არა და ბატონო ირაკლი გილოცავთ. მართლა არ მეგონა მაგდეს თუ აიღებდი. და ისევ მან რატომ გახარ? რა რატომ? ო რატომ? ვაპროტესტე. რა საპროტესტე? გამიყალბეს. ჩემ აქციაზე დადიოდა მარტო ერთი ადამიანი დეიდა ჩემი. 85% საიდან ავიღე, კაცო? მოვითხო, დაინტერესდეს გამოძიება, მე რატომ მომწეს ხმა ჭიჭინაძის და კუკავას ნათესავებმა? საიდან მოხვდა ეს ხმები ჩემთან, კაცო? არ შევდივარ პარლამენტში. აფრენდ თუ ხო ბატონო ირაკლი, ახლა ხალხმა ხმა მოგცა, აგირჩია, მათი ხმა უნდა იყოს პარლამენტში. შედი ახლა და იმუშავე. ხო ზაბარახას ეუბნებოდი ამ ხალხს ხმა მომეცითო, თუ პარლამენტში შესვლას და მუშაობას არ აპირებდი, ხა? დვი? ხო, მე ვეუბნებოდი? ხო, აბა ვინ? შენ, შენ ამ მე? ხო. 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 მართლა რა პრო ვართ ეს პოლიტიკოსები, კაცო რა? ხო, აი მაგაში გეთანხმდი. ანუ ეხლა პასუხისგებლობა სხვებივით დაიკიდე ფეხებზე, ხო? 4 წელი გარანტირებული ხელფასი გექნება უსაქმურობაში. რას ქვია უსაქმურობაში? ხო, უსაქმურობაში. ჯერ ერთი რამდენიმე დღე ყველა შენობასთან უნდა ვიჭიჭყინო. და მერე მეორე, რო წამოგორდები პარლამენტის წინ კარავში, რა, იქიდან ვერ ვიქნები დამპალოელების ხმა, ჰა? ანუ ჩამერიცხება ის დეპუტატის ხელფასი და გამოუთხრები კარგად და გამოუთხრები და აუღერდები. ის ხმა რა დამპალოელების არ იქნება? ა? ო, კი, იქნება, იქნება. ანუ გადაწყდა რომ შენც არ შედიხარ. რა თქმა უნდა. რამდენი ხანია გადაწყვეტილია, კაცო, რა მინდა პარლამენტში? იქ მამუშავე კიდე რა და მაწეინე კანონ პროექტები რა. მე ვიქნები იქ, სადაც ოპოზიცია იქნება. მეტყვიან ბატონო, აქეთ წადიო, აქეთ წავალ. მეტყვიან იქით წამოდიო, იქით წავალ. მეტყვიან პარლამენტარის ხელფასზე, პენსიაზე და იმუნიტეტზე უარი თქვიო. მაშინ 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 შეხვალ. შეხვალ, ხო? აბა რას ვიზავ? მე ხომ ხალხის ხმა ვარ პარლამენტში, აღგები და შევალ. ამიტომ მე ახლა დემონსტრაციულად დავხევ აი ამას. რა საკეთებს? აი, რაკენი მანდატი დახიე, კაცო? არა, კაცო, რა მანდატი, ფურცელი დავხიე რა. მანდატი მჭირდება, კაცო, კაია მანდატი. ერთწუთით ახლა კი მოვითხოვ, თავიდან დათვალეთ ყველა ხმა. გადადგეს ცესკოს თავმჯდომარე. დაინიშნოს ახალი. გადადგეს ის ახალიც. დაინიშნოს კიდევ ახალი. გამოცხადდეს რიგ გარეში არჩევნები. გააყალბდეს ისიც და გადადგეს ყველა. აი, კაი, ანუ თავი ამეხადა უკვე რა. გადავრთავ ახლა ეცოდე სხვა გადაცემაზე, კაცო. ბიჭო, რისთვის ვიჭაჭები მე? აი, კაცო, რატომ ღავი? გადადგეს ყველა. ჩაიშალოს ყველაფერი. დამარტყით ვინმე მე ხა დამშალეთ, დამირღვიეთ უფლებები, რაღაცა გააკეთეთ, გული წამიყვანეთ, ჩოჩქოლში მაინც მომაყოლეთ, რაღაცა მიქენით. ბატონო კი ილები ამაზრეთ. შე მატყო არა გველის წიწილო. ხალხი შენს გამო მოვიდა არჩევნებზე, ხმა მოგცან, დობა გამოგიცხადა, გადიხარ გდიხარ ამ ქუჩაში რა. ოღონდ არ იმუშაო და იხევი შუაზე. მართლა დაგარტყავ ახლა რაღაც. აი ხო და იმ ქვეყნის დედა ვატირე ჩემს გამო არჩევნებზე რომ დადიან და ხმას რომ აძლევენ რა და ნუ დობას რომ მიცხადებენ. აი ეგრე. არ მინდა პარლამენტარობა, მეზარება ფეხებზე მგიდია. დამაბრუნე გადაცემაში და დამაბრუნე გადაცემაში რა, დამაბრუნე გადაცემაში. იქ უნდა მამუშაო, ციკო. მინდი რა დამაბრუნე რა, მართლა მომწეს ხმა გიჯები არიან ესე, რას ვიფიქრებდი? არ მინდა პარლამენტში მუშაობა, არ მინდა.